მოგესალმებით. დღეს ვისაუბრეთ აიპი მისამართებზე და მათ სახეობებზე. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ აიპი მისამართი მაგ მისამართისგან განსხვავებით არის ლოგიკური მისამართი და არა ფიზიკური მისამართი. ანუ იგი დეფოლტად არ მოყვება არც ერთ ქსელურ მოწყობილობას. მაგი კიდე ბერიკით, ანუ წარმოებლის მიერ არის ჩაშენებული ქსელურ ადაპტერში. IP მისამართი განსაზღვრავს ჰოსტს, ანუ იგივე კომპიუტერის ადგილმდებარეობას ქსელში. ნებისმიერ ქსელში ჩართულ მოწყობილობას აუცილებლად კომუნიკაციისთვის სჭირდება IP მისამართი. როგორც აქ არის მოცემული, როუტერსაც აქვს თავისი IP მისამართი, კომპიუტერებს სამივეს თავისი IP მისამართები აქვთ. ახლა რა არის თვითონ IP, რისგან შედგება? ეს არის 4 ოქტეტისგან შემდგარი რიცხვების კომბინაცია. ეს არის პირველი ოქტეტი, წერტილი მეორე ოქტეტი, მესამე ოქტეტი და მეოთხე ოქტეტი, ანუ ერთმანეთისგან წერტილებით გამოიყოფა და ჯამში ეს არის ჯამში, აი ეს ჩანაწერი იწონის 32 ბიტს. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ერთი, ანუ 8 ბიტი წარმოადგენს 1 ბაიტს, შესაბამისად თითო ოქტეტი გამოდის თითო ბაიტი. ჯამში 4 ბაიტი, ანუ 32 ბიტი. IP მისამართი აქცერია ახლა 10 ბიტში, ანუ ჩვენთვის გასაგებენაზე, თუმცა მის ჩაწერა შესაძლებელია 2 ბიტში. ესე ერთების და ნულების საშუალებით, ამას შემდეგ გაკვეთილში გავივლით. ასევე 16 ბიტშიც შეგვიძლია ჩავწეროთ. მაგალითად, ნახოთ ახლა ჩვენი IP მისამართი. ამისთვის Windows-ზეა. წერთ CMD და IP config. ვაკვირდებით მხოლოდ ამას, IPv4 მისამართს და მის ქვემოთ subnet mask-ს. ну, სხვა რაღაცა ჯერჯერობით ყურება არ მევაქციოთ, ხო, და ეს ორი გვაინტერესებს ამ კითხას. ეს გადატანილი მაგალითი. ну, патчи. ну, ამ შოვა. ეს არის ჩვენი IP მისამართი. ამ ეს მისამართი აი ამ მასკით. ახლა რას ნიშნავს ეს ყოველივე, ეს ჩანაწერი? აქედან, ანუ აი ეს მასკა ნიშნავს, რომ 4 ოქტეტიდან, ანუ პირველი 3 ოქტეტი არის სავსე, ანუ 255, 255, ანუ ეს არის ჩათვალეთ 2-ის მერვე ხარისხი. და ბოლოში 0. ეს კიდე იმას ნიშნავს, რომ პირველი 3, ანუ წერტილს იქით რაც არის, პირველი 3 ოქტეტი მიდის ქსელის მისამართში, დანარჩენი ბოლო 1 ოქტეტი, სადაც 0 გვიწერია, ანუ აი ეს ოქტეტი მიდის უკვე ჰოსტების რაოდენობაზე, ესე ვთქვათ, ჰოსტების ნომრად. ამ შემთხვევაში, ანუ ქსელის მისამართი აი ამ აი ეს IP-ს ჩანაწერი გვაქვს. ამ IP-ის ქსელის მისამართი არის 192.168.1.0. იმიტომ რომ აი ეს არის თვითონ ქსელის მისამართი. ეს გვეუბნება 255 სამჯერ. ანუ ეს გვეუბნება, რომ ქსელის მისამართი არის 192.168.1.0. ეს უფრო მარტივად წარმოსადგენი რო იყოს, შეგვიძლია შევადაროთ ქუჩის მისამართს და, ну, სახლს, მაგალითად. მაგალითად, აი ეს იყოს დადია, მაგალითად, დადიანის 29. ნომერი 29. ამ შემთხვევაში აი ეს დადიანის ქუჩა იქნებოდა, აი ესა. ну, 29 იქნებოდა ფოსტის ნომერი. ეს ძალიან მარტივია, ну, თანდათანობით ამას მოტივად შევეჩვევით. და რახან ისევ ამ IP-ს მიუბრუნდეთ, რადგან 3 ოქტეტი მიდის ქსელში, ანუ აი ეს 3 ოქტეტი რადგან ქსელის არის და ბოლო 1 ოქტეტი
ბოლო ერთი ოქტეტი მიდის ჰოსტებში, ეს ნიშნავს, რომ აქ შეგვიძლია 255 IP-ის გაკეთება. თუმცა 254 ჰოსტის ჩართვა შეგვიძლია რეალურად. ამასაც მე უფრო დეტალურად გავავლით. ეს კი ნიშნავს, რომ ახლა 3 ოქტეტი ქსელია და 1 ოქტეტი ჰოსტი, ნიშნავს, რომ საქმე გვაქვს C კლასის IP მისამართთან. ახლა განვიხილოთ თვითონ კლასების მისამართი, ანუ კლასების მიხედვით დაყოფა მის IP მისამართების. ზუსტად აი როგორც გითხარით, აი ეს არის C კლასი, ჩვენი IP მისამართი. პირველი ქსელში მიდის, მეორე ოქტეტის ქსელში მიდის, მესამე ქსელში და ბოლო ერთი არის ჰოსტისთვის. B კლასის მისამართი პირველი 2 მიდის. ანუ ესენი ხო ვთქვით, რომ თითო ბაიტი არის, ანუ 8 ბიტი არის თითო ოქტეტი. ეს შემთხვევაში 24 ბიტი მიდის ქსელში, ეს შემთხვევაში 16 ბიტი მიდის, ანუ შუაზე იყოფა ქსელში და 16 ჰოსტზე და A კლასის შემთხვევაში 8 ბიტი მიდის. 8 ბიტი მიდის, ესე იგი ქსელში დანარჩენი 24 მიდის ჰოსტში, მაინც საჩინო რომ იყოს ამასაც აუწეროთ. ანუ ეს არის C კლასი. B კლასის შემთხვევაში იქნებოდა ეს 178 0 და 0. და C A კლასის შემთხვევაში იქნებოდა 188 0. აი ეს. ნუ დახვევით ეს. გავაგრძელოთ. ხო. ასევე სავალდებულო არის თვითონ კლასების რეინჯებიც ცებირად ვიცოდეთ, იმიტომ რომ ხშირად ტესტებში მოდის ხოლმე მსგავსი შეკითხვები. ანუ A კლასი იწება 1-დან 126-ის ჩათვლით 127-მდე. და აქ შეიძლება 16 მილიონი ჰოსტის ჩართვა და თვითონ 127 ქსელი გვაქვს. B კლასში 128-დან 191-მდე, C-ში 192-დან 233-მდე. თვითონ D კლასს რაც შეეხება, D კლასი არის გამოიყენება მულტიკასტ მისამართები, მულტიკასტ ჯგუფებისთვის, რომელსაც ჩვენ როდესაც როუტინგის შესწავლას დავიწყებთ, მაშინ უფრო დეტალურად კიდე გავავლით. ხოლო E კლასს რაც შეეხება, ეს არის დარეზერვებულია და ნულს ატესტოდ გამოიყენება. არსებობს ყველა კლასში პრივატული რეინჯი, ანუ პრივატ IP მისამართები. ეს პრივატული მისამართები არის მისამართები, რომლებიც არ როუტდება, ანუ მაგას როუტერი გარეთ არ ატარებს. ეს რას ნიშნავს? ახლა მაგალითად ჩემ კომპიუტერს პირადად რო ქონდა ეს IP მისამართი, ეს აი ჩვეულებრივ შეიძლება ქონდეს ქვენს კომპიუტერსაც, მაგალითად ან რა ვიცი კიდე მეზობელთან ვიღაცის კომპიუტერს იგივე IP მისამართი, იგივე მასკით შეიძლება ქონდეს. სწორედ ამიტომაც როუტერი ამ მისამართს გარეთ ატარებს და ხდება ნატი როუტერში და ესეც მომავლის თემა, ამასაც რამოდენიმე გაგვეთილის მე განვიხილავთ. მანამდე კი უბრალოდ აუცილებლად და დაიმახსოვროთ ეს რეინჯები და მასკები, ანუ თვითონ ეს ჩანაწერი უნდა იცოდეთ აუცილებლად ცეპირად. ხო. ახლა ასევე გავიხსენოთ IP მისამართების თვითონ ტიპები. უკვე ნათქვამი გვაქვს, მაგრამ კიდე ერთხელ ბროადკასტ მისამართი, რომელსაც უკვე პრინციპში ვიცნობთ და გავმეოროთ, რომ ანუ ბროადკასტი შეტყობინებას, ბროადკასტ მესეჯით შეტყობინებას აგზავნის ერთი და მისთვის ყველას. ეს არის ოღონდ layer 3 ბროადკასტია. ბროადკასტ მისამართი არის ვალიდური IP-ის ბოლო მისამართი. ახლა ამ შემთხვევაში ჩვენი IP რო იყო ეს 29,
ვთქვით, რომ აი აქ შეიძლება იყოს 1-დან 250, ну, იდეაში 0-დან 255-ის ჩათვლით, მაგრამ 0 როგორც ვთქვით, აი 0 იყო ქსელის მისამართი. აი ეს ხო გამოვყავით. ამიტომ 0 კომპიუტერს არ შეიძლება ქონდეს 1 ნული, ამიტომ 1 უკვე შეიძლება კომპიუტერს ქონდეს და ასევე 255-ც არ შეიძლება კომპიუტერს ქონდეს, იმიტომ რომ 255 არის ბროადკასტ მისამართი. 254 შეიძლება მაქსიმუმ კომპიუტერს დავადოთ. გასინჯავთ ბროადკასტ მისამართი, როდესაც ეს ჰოსტი, ანუ მაგალითად სისტემაში ვიტანჯებით. ხო, ვავიღოთ. ესეც. ხო, რა ვიცი, რა ვაკეთებ ისე. შემოვიდოთ, ესეც შემოვიდოთ. ეს იყოს ეს იყოს 2-იანი. ეს იყოს 3-იანი. და რა ასე შემდეგ თქვა, გვაქვს ეს 50 ცალი კომპიუტერი. სიტყვაზე აი ამ 1-იანმა აი საერთოდ კომპიუტერებს დავადეთ ჩვენ იდეაში. ამან რო გააგზავნოს 50 USB-დან SSD-ში, ამისთვის უბრალოდ უნდა გააგზავნოს ბროადკასტ მისამართზე. რაც იქნება ეს 1.55 ანუ ამ საბნეტის ბოლო ვალიდური IP მისამართი არის ბროადკასტ მისამართი. ანუ აი ამ IP-ზე გაგზავნილი პაკეტი მიუვა ამ ქსელში არსებულ ყველა კომპიუტერს და ყველა ანუ ყველა IP მისამართზე წავიდა. ზოთ ასე გვაქვს layer 2 ბროადკასტი, რომელშიც მაკების IP-ების ნაცვლად უბრალოდ მაკ მისამართებია და აქაც FFFF ამოქვს ყველა F-ი. მულტიკასტით როგორც ვთქვით, ანუ როუტინგში მონაწილეობს ხშირად და ჩვენ შემთხვევაში როუტინგის შესწავლის დროს მულტიკასტად დავივით. და ბოლოს რაც უნდა გითხრათ არის ლუპბეკ მისამართი, რომელიც ამ რეინჯშია 27001-დან 27255-ის ჩათვლით. ეს მისამართი გამოიყენება სატესტოდ, იგი ამოწმებს IP-ის ტექსტს. ეს მისამართი ნებისმიერ დროს ჩვენ შეგვიძლია გავპინგოთ, მაშინაც კი როდესაც კომპიუტერიდან ქსელის კაბელი გამოძრობილია. ანუ რეალურად ამ დროს კომპიუტერი თავისთავად პინგავს და სწორედ სატესტოდ გამოიყენება. ნუ დროებით პრინციპში, იმიტომ რომ მეტაბლეს ეს იყო წაიკითხეთ მიხებული მასალა და შემდეგ ვიდეოში.